Subyektma dghesh 7 olkhshi majoritari deputatobis kandidatabi zaradgine. Saparlamento mandatistvis ibrzolebs qopili prezidentis meughlets Sandra Rulovsi Zugdedis rayonshi iqris kenchs. Kandidatabis dasakhelabis paralelurat gzeldeba mosakhleobastan shekhvatrapits. Saparlamento archevnebamde 50 dghit adre tsinasarchevno urbolashi sakartvelos qopili pirveli ledi chaerto. Sandra Rulovsi natsionaluri mozdraobidan Zugdidis majoritari deputatobis kandidatia. Mkhardamchareps qopili pirveli ledi Kortskhelshi, sarchevno shtabis khelmzghonelma da sarchevno siis pirvelma nomerma tsarudgines. Kortskheli aris simbolo, ro chven davupasupo zaladobas shemshvidit da gamarjvebit. Da morches shurizieba, morches dapirispireba, morches bokhma. Natsionaluri mozdraobis tsarmomadgenlebi dghesve mosakhleobas shekhvden Kutaisshi. Mosstavle akhalgazrdobis parkshi shekrebul adgilobrivebs partiis liderma David Bakradzem siis pirveli ateuli tsarudgina. Shekhvedrises partiis tsevrebma quratgeba kveqanashi ekonomikuri kutkhit arsebul problemebze gaamakhviles da aghnishnes rom mat politikur gunds problemebis mogvarebis konkretuli gegma aks. სცენაზე იდგა განახლებული ნაციონალური მოძრაობის მომავალი ლიდერების ახალი თაობა, ხალხი, რომელიც თავის სწოდნით და წესიერებით შექმნის საქართველოს მომავალს. მომავალ გეგმებზე და ქობულეთის ინფრასტრუქტურის განვითარებაზე მოსახლეობას ლევან მარშალომიძე ესაუბრა. ადგილობრივებმა კი თავის მხრივ იმ პრობლემებზე ისაუბრეს, რომელიც მათი თქმით ტურისტული სეზონისათვის ხელისშემშლელი ფაქტორია. განსაშენებ მდგომარეობაშია პარკიც, პლაჟიც ლაგდება, მხოლოდ იმ შემთხვევაში, რომ ხალხი უკვე აჯანყდება და რაღაცას იწყებს ლაპარაკს, მაგ შემთხვევაში მოვლენ, დაალაგებენ ერჯერ.